მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვაქვს უპრეცედენტო 12%-იანი ფასდაკლება. გვექნება ბოლო ერთეულების ამოყიდვა, რაც მთავარია და აუცილებელია, უნდა იჩქაროთ, უნდა დაასწროთ ყველას, რომ თქვენთვის სასურველი ნივთი მიიღოთ სწორედ თქვენ. ამისათვის კი ლაივის კომენტარებში უნდა მოგვწეროთ, რომელი მოდელი და რა ზომა გნებავთ. აი როგორც ხედავ, ორი მომხმარებელი შემომიერთდა, ძალიან მიხარია და შეგახსენებთ, რომ დღეს გვექნება 12%-იანი უპრეცედენტო ფასდაკლება, გვექნება ბოლო ერთეულების ამოყიდვა. აქვე გეტყვით იმას, რომ აუცილებლად უნდა იჩქაროთ, დაასწარით ყველას, რომ თქვენთვის სასურველი მოდელი გახდეს აუცილებლად თქვენი. ამისათვის კი ლაივის კომენტარებში უნდა მოგვწეროთ, რომელი მოდელი და რა ზომა გნებავთ. მომხმარებლები არ ჩერდებიან, ძალიან ბევრი მომხმარებელი მიყურებს უკვე ლაივში, ძალიან მიხარია. და გეტყვით, რომ დღეს გვაქვს 12%-იანი უპრეცედენტო ფასდაკლება, გვექნება ბოლო ერთეულების ამოყიდვა, რაც მთავარია და აუცილებელია, უნდა იაქტიუროთ, უნდა დაასწროთ ყველას, რომ თქვენთვის სასურველი მოდელი გახდეს სწორედ თქვენი. და პირველი კომენტარი გავიგეთ, რამდენჯერ უნდა გვითხრა. გავიგეთო მეგობრებო, ძალიან მიხარია თუ გაიგეთ, იმიტომ რომ უნდა იჩქაროთ, რომ თქვენთვის სასურველი ნივთი გახდეს თქვენი, ამისათვის კი ლაივის კომენტარებში უნდა მოგვწეროთ, რომელი მოდელი და რა ზომა გნებავთ. ვაიმე, ძალიან ბედნიერი ვარ მეგობრებო, იმიტომ რომ ეხლა როგორც ხედავ, წინა ლაივის რეკორდი მოვხსენით მეგობრებო, 32 მომხმარებელი მიყურებს და ძალიან ბედნიერი ვარ. ეს ყველაფერი კი იმიტომ, რომ დღეს გვაქვს 12%-იანი ფასდაკლება. აუცილებლად იყავით ძალიან სწრაფები, დაასწარით ყველას, რომ თქვენთვის სასურველი მოდელი გახდეს სწორედ თქვენი. ამისათვის კი ლაივის კომენტარებში მოგვწერეთ რა მოდელი და რა ზომა გნებავთ. და კიდევ ერთი კითხვა, პალტო თუ გაქვთ ესი ზომა? პალტო სამწუხაროდ აქ არ გვაქვს, ადგილზე არ გვაქვს, თორე ისე მარაგში გვაქვს. აი, ჩემი დამხმარე გასულია, წუთი წუთზე უნდა მოვიდეს და ის მოიტანს აუცილებლად პალტოს. ჩვენ კი გავაგრძელოთ მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ ეს ყველაფერი მე მგონი მოვედი, მოვასწარი ხო, მაგრამ გავიგუდი ამ პალტოში, აი გავიგუდე, ძალიან ცხელია რა. ლაივში ვართ? მოგესალმებით მეგობრებო, სად დავკიდო ეს? ჩვენ ვართ ლაივში და მოვიდა. გამარჯობა, მოგესალმებით, მოვიდა პალტო. იმედი გვაქვს, მოიტანა ჩვენი ყველაზე მოთხოვნადი პალტო, რომელსაც ელოდება მომხმარებელი. რა თქმა უნდა, პალტო უკვე ადგილზეა მეგობრებო და შეგიძლიათ რომ შეიძინოთ და თქვენი გახდეს. იარლიყი ხო არ მოხსენი? არა, მეგობრებო, იარლიყი ადგილზეა, ასე რომ იჩქარეთ. მაგრამ მე მგონი ცოტა სინთეთიკაა, იცი რომ გავიგუდე რა. რაღაც ჰაერს არ ატარებს საერთოდ. და აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, პალტო არის ადგილზე. თუ მოგინდებათ ამ პალტოს შეძენა, მოგწერეთ პირად შეტყობინებაში და ჩვენ ამ პალტოს გადმოგცემთ. მაგრამ სიურპრიზი რომ გვაქვს? მეგობრებო, ჩვენთან აბსოლუტურად ნებისმიერი ნივთი არის ორიგინალი პატენტი! ორიგინალი პატენტი! მადლობა მეგობრებო, კომენტარები არ წყდება, არ წყდება. და მეგობრებო, აქვე მინდა რომ არ დაგავიწყდეთ, დღეს გვაქვს 12%-იანი უპრეცედენტო ფასდაკლება. გვექნება ბოლო ერთეულების ამოყიდვა და რაც მთავარია, უნდა იაქტიუროთ და იჩქაროთ, რომ თქვენთვის სასურველი ნივთი გახდეს სწორედ თქვენი. ამისათვის კი ლაივის კომენტარებში უნდა მოგვწეროთ, რომელი მოდელი და რა ზომა გნებავთ და მოდით გადავხედოთ ეხლა მოდელებს და მაგალითად აი ეს არაჩვეულებრივი, ნახეთ როგორი ლამაზია, ძალიან ლამაზია, აი საოცრებაა ნამდვილად. ნუ მე პირადად არ მომწონს მეგობრებო, მაგრამ გემოვნებაზე არ დაობენ, ასე რომ დასქრინეთ და გამოგვიგზავნეთ ჩვენს პირად შეტყობინებაში და იყიდეთ. ეს ნამდვილად ძალიან ლამაზია, ტანზე დგება საოცრად და მისი ღირებულება გახლავთ სულ რაღაც 289 ლარი ჩვენი 12%-იანი ფასდაკლებით. მე პირადად ლარსაც არ გადავიხდიდი ამ კაბაში, მაგრამ ისევ შეგახსენებთ, რომ გემოვნებაზე არ დაობენ. მე ესე ვიტყოდი. კარგი, გაჩერდი. გაჩერდი, და კომენტარი, აი ნინი გიოგვწერს, თეთრი ბოტასი ხომ არ გაქვთ მარაგშიო? დიახ, ანუ ნინისთვის თუ გიოსთვის? ანუ გოგოს იგნებავთ თუ ბიჭის? უფრო რომ დაგვიკონკრეტოთ თუ შეიძლება. დაგვიკონკრეტეთ და გოგოს ბოტასიო. გოგოს ბოტასი სამწუხაროდ ამოიწურა მეგობრებო, არც ერთი ზომა აღარ დაგვრჩა. ბიჭის მოდელი მაინტერესებსო, იყოს ბიჭის მოდელი. ბიჭის მოდელიც აღარ არის სამწუხაროდ, ბიჭის მოდელიც ყველა ამოიწურა. სამაგიეროდ გვაქვს აი ესეთი მოდელი ფეხსაცმელი, ბოტასი უფრო სწორედ. აი ესეთი მეგობრებო, შეხედეთ, ნუ დიდი არაფერი, ისეთი მტყავი არ არის, არც ისეთი ბრენდი არ არის, მაგრამ ნუ ერთი წელი მაინც გაგიძლებთ. ან 7 თვე, ან 8 თვე. მეგობრებო, რა გინდა? ეს არის არაჩვეულებრივი მოდელი, რომელიც გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ორი ერთეული, მეტი არ გვაქვს საერთოდ. ეს არის სულ ახალ-ახალი მოდელი, წელს შემოვიდა ეს მოდელები და გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ. ამიტომ შეიძინეთ, ხარისხზე კი ნამდვილად პასუხისმგებლები ვართ. სხვათა შორის დავამატებ იმას, რომ ზუსტად აი ესეთი მოდელი შევიძინე შარშან, მაგრამ ამ მაღაზიაში რა გინდა? მაგრამ ამ მაღაზიაში არა მეგობრებო, ბაზრობაზე ქვევით, როგორც კი ჩადიხარ მეტროდან, აი ესე იქვე, ოღონდ ის არის ნამდვილი ტყავი და არა ესეთი, როგორიც ეს არის და შემიძლია რომ მოგყიდოთ. მაგრამ არა, ხარისხიან ჩემთვის დავიტოვებ. ორიგინალი პატენტე შეიძინეთ. აჰა. აბა ვნახოთ კომენტარებში. კიდე გვწერენ მე მგონი კომენტარებს. ერთი წუთით. მარჯვნივ რო გოგო დგას, ძალიან საყვარელიაო. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ძალიან საყვარლები ხართ, აი უღრმესი მადლობა. თქვენ ხართ საუკეთესოები და სწორედ ამიტომ გვაქვს ასეთი უპრეცედენტო ფასდაკლება, 12%-იანი ფასდაკლება სწორედ თქვენთვის. გვექნება ბოლო ერთეულების ამოყიდვა, იჩქარეთ დაასწარით ყველას, რომ თქვენთვის სასურველი ნივთი გახდეს სწორედ თქვენი. არ დაგავიწყდეთ, თორე დაიტაცეს. მოკლედ, კომენტარებს გადავხედავთ, კიდე გვწერენ, ჩემი კაბა მჭირდება, გამომიტანე თორე შემოვალო. აი ეხლა მოიწერეს ამ წუთას. ვიღაცას ლაივი შეეშალა ალბათ, ნუ ასეთებიც ხდება ხშირად, არა ვიშავს. არა, არანაირი ლაივი შენიდაა და მოვა ეხლა თუ არ გაიხდი მაგ კაბას. ნინუცა! ნინუცა! ნინუცას აქვს ასეთი იუმორი მეგობრებო. არანაირი იუმორი შენია და რატო იცვამ მე შენ კიდე იმის კაბას ხო ხედავ? გამხდარი რა გინდა? და მოდი ჩვენ ახლა სხვა მოდელებს კომენტარს რო გიწერ რატო არ კითხულობ? კომენტარებს. ნინუცა ჩემი დაიკო, ნინუცა ლაივში ვარ და ლაივში როგორც კი დავასრულებ, გავისაუბრო ჩემო საყვარელო. ანუ მაგდენი დრო არ მაქვს ეს კაბა გაიხადე ეხა დროზე და ანუ რამდენჯერ გითხარი რომ ჩემ ნივთებს ნუ კიდევ ხელს თქო და ნუ მიხარი, მაგრამ არის. ანუ არ გითხარი და აღარ დაგინა. და ვისაუბროთ, ხო? ხო, აუცილებლად რა ლაივ. ნუ აი როგორც ხედავთ, ჩემო რამდენჯერ გითხარი რომ არ გამიყიდო ჩემი საყვარელი კაბა. ძალიან საყვარლები არიან მეგობრებო, აი ესენი არიან არაჩვეულებრივი დები, სულ ესე ჩხუბობენ, კამათობენ და ეს მაინც იცვამს ნინუცას კაბას. მეგობრებო, სახლში მოხვალ შენ და დაგელაპარაკები, ხო? ხო, გააგრძელებ. მეგობრებო, როგორც ხედავთ, რამდენიმე მოდელი უკვე გაიყიდა. სამწუხაროდ თქვენ ვერ მოასწარით შეძენა. უი, წაუღია ნინუცას. ძალიან ცუდი. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ყველაფერი გაიყიდა უკვე. როგორც იცით, დღეს გვქონდა 12%-იანი უპრეცედენტო ფასდაკლება და სწორედ ამიტომ ამოიწურა ჩვენი ყველა მოდელი. მოკლედ, ცოტა ხანში გამოვართმევთ ისევ ნინუცას ტანსაცმელს და ჩავერთვებით ისევ ლაივში. ნახვამდის გემშვიდობებით. ნახვამდის. კარგი რა გოგო, შენ რებს ბოდიალობს, არ ლაივში რო ხარ? რას ბოდიალობ?.